მგონი მე არავარ ერთადერთი ადამიანი, ჩემო მეგობრებო და კოლეგებო, ვისაც პირდაპირი ასოციაცია სწორედ სულხან საბა ორბელიანთან უჩდება, ასეთ დღეს, როდესაც გრძნობთ, რომ სულხან საბას შემდეგ 300 წლის თავზე სულხან საბას გაცრუებული იმედები უკვე სულ სხვანაირად დღევანდელ რეალობაში სულ სხვა რეალობით გამოისახა. როგორ ამბობდა თავად საბა, რომ მხოლოდ ამ ერის ცხონების გამოა, რომ მე ვიკისრე ეს მოგზაურობა, ასე მისწერა მან ლუდოვიკოს, ლუი მე-14-ეს, თუმცა შემდეგ უკვე ჩვენ სკოლაშიც პოეტურად როგორ ვისწავლეთ მუხრამა ჭავარიანის ლექსისგან, რომ რაც შეიტანა ლუისთან სამეფოში, სამეფო კარზე, ისე ვის გამოიტანა და ძალიან დიდი ხელმოცარულობით და იმედგაცრუებით დაბრუნდა ის საქართველოში. არა მხოლოდ საფრანგეთის მხრიდან, იტალიის მხრიდანაც უნდა ვთქვა, რობის პაპის მხრიდანაც ჰქონდა მას ძალიან დიდი მოლოდინი, თუმცა მის შემდეგ ისტორიკოსები ასეთ რამეს იტყვიან, რომ შერჩა საბას კლემენტოს ფეხზე კოცნანი და არაფერი სხვა. ძალიან დიდი იმედგაცრუებაა ნამდვილად ის მოგზაურობა, რომელიც საბამ რეალურად საკუთარ თავზე აიღო. მის წიგში ეს ყველაფერი ასახულია და უნდა ითქვას სხვათაშორის, რომ ეს წიგნი არის პირველი მცდელობა მხატვრულ დოკუმენტური პროზა რომ დაწერილიყო. ძალიან ლაკონური წიგნია, მე სპეციალურად ამ გადაცემისთვის მომემზადე და ხელახლა მომიწია წაკითხვა. 200 არაჩვეულებრივი წასახითი 200 გვერდი დაახლოებით, რომელიც აი ნამდვილად წყალივით იკითხება, როგორც თანამედროვე ენაზე ვიტყვით და საბას სიტყვა ზუსტობა, ლაკონურობა ზუსტად გამოსახავს ამ ყველაფერს და რატო გადავწყვიტეთ ამ მიმოხილვის გაკეთება? იმიტომ რომ ვიცით ამბავი, რომ სულხან საბა როგორც ელჩი იყო ჩასული 1713-16 წლებში, ჯერ საფრანგეთში, შემდეგ გამოიარა იტალია, მოილოცა ეკლესია მონასტრები და დაბრუნდა კონსტანტინოპოლში და შემდეგ საქართველოში, ხომ? ეს ამბავი როგორც ასეთი ვიცით, მაგრამ რა წერია მის წიგნში? როგორი იყო რეალურად მისი დღეები? როგორი იყო თუნდაც ელემენტარული გზა, მენიუ, ტრანსპორტი, შეხვედრები, იმედგაცრუება და პირიქით რაღაც სიხარული, ხო? აი ეს ყველაფერი დეტალები შევკრიფეთ დღევანდელ მიმოხილვაში და ვფიქრობ საინტერესო იქნება სულხან საბას ენით გაცოცხლებული სხვადასხვა საინტერესო დეტალები იმდროინდელ ევროპასა და საბას წარმოდგენებზე. მარშრუტი რომ თქვათ და რუკაზე გამოვაჩინოთ, რეალურად მარშრუტის მხოლოდ ნახევარი ვიცით ჩვენ, რადგან წინა ნაწილი ამ წიგნის არის დაკარგული და ამბავი იხსნება უკვე მონაკოდან, როდესაც საფრანგეთიდან ქვემოთ მონაკოსკენ ჩამოდის, შემდეგ უკვე იტალიის საზღვარზე გადმოდის, ის ჩერდება რამდენიმე დღით რომში, მანამდე არის გენუაში, რომიდან გადადის ფლორენციაში, ნეაპოლი, მალტა, კონსტანტინოპოლი, ხოფა და საქართველოს შემოსასვლელი. მალტა ძალიან საინტერესო. მალტა მისთვის ძალიან საინტერესო იყო, მოგეხსენებათ, თან ის კათოლიკე იყო, აღსავრებლობით და კიდევ უფრო ორმაგად დიდი მნიშვნელობა ჰქონდა დატვირთვა მნიშვნელობისა მის ყოფნას მალტაში. აი უკვე გამოჩნდა სტამბოლი, ხოფა და შემდეგ უკვე საქართველოში შემოსვლა. ძირითადი ტრანსპორტი საბასთვის ეს გახლდათ ცხენი, ეტლი და ნავი. ნავს წერს თვითონ, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვიცით, რომ იტალიიდან მას მალტაზე მოუწია გადასვლა და შემდეგ თურქეთის მიმართულებით ზღვაები უნდა გადაელახა, ეს ნავი ალბათ უფრო მოზრდილი ზომის იქნებოდა, მთლად გემი ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ არც თუ ისე მომცრო ნავი. კატარღას ეძახიან ხოლმე, აი ესე ეძახიან კი ბატონო და ძალიან ხშირად ჰქონდა მას პრობლემები, იმიტომ რომ ეს ხანგრძლივობაში ძალიან საკმაოდ გაიწელა ეს მოგზაურობა, 6-თვეზე მეტ ხანს გაგრძელდა, სწორედ ზამთარში მოუწია მას ზღვა და ხშირად ჩივის ამ ჩანაწერებში სხვადასხვა ადგილას, რომ ხან ზურგისქარი არ არის, ხან ვერ ახერხებენ გზის გაგრძელებას, ძალიან ცივა, ძალიან წვალობენ ამ გზაზე, გზაზე მას გადარცვავენ კიდე ზანდუკებსაც დაუმტროვენ და მოკლედ ძალიან ძალიან რთული გზა გაიარა მან ნამდვილად, ხო? მონაკოზე ერთი ძალიან საინტერესო დეტალი. ახლა გამოჩნდება ერთი სლაიდი, სადაც არის მონაკოს ფოტო და ასეთ რამეს წერს: ზღვაში ერთი კლდე შესულიყო, მონაკოზე დავინახე და თბილისსა მეტეხსავითა. შემდეგ მე მონაკოს ფოტოებს ვეძებდი და ვეცადე, რომ ისეთი რაკურსი თამერჩია, რომელიც ალბათ ამ დეტალიდან დაინახა ზუსტად სულხან საბამ და მიმსგავსებულად თბილისსა მეტეხსა, თუ შეიძლება ეს ესე იყოს. მოგეხსენებათ, მონაკოს სამი მხრიდან არტყავს წყალი ზუსტად ამ ტერიტორიას, მაგრამ აი თუ რამე პარალელი მან მეტეხთან გავლო, იქნებოდა ალბათ სწორედ ეს რაკურსი და არ ვიცი დამეთახმებით თუ არა გავს თუ არა მონაკო და მეტეხი, თუმცა აი საბას თვალში აღმოჩნდა, რომ მან ასეთი პარალელები იპოვა. შემდეგ იყო გენუა, შემდეგი გაჩერება და გენუაზე ის ამბობს, რომ ეს არის ღია ქალაქი, ქუჩასავსე ხალხით, ცოცხალი პროდუქტით, ხილით, ზეთისხილებით და მენიუ. ძალიან საინტერესო მენიუ გამოჩნდება ეხლა მისი ჩანაწერებიდან, რა მიირთვეს ამ გუნდმა, ვინც საბასთან ერთად იმყოფებოდა. 12 ოდ კვერცხი, ცოტა ახალი ლობიო, ერთი კიბორჩხალა, კიბორჩხალა ალბათ იმიტომ, რომ მაინც საზღვაო ქალაქია და ამ ყველაფრისთვის მთხოვეს 6 ფლურიო იმდროინდელ თანხას ასახელებს. თუმცა აღმოჩნდა, რომ მას არ ჰქონდა საკმარისი თანხა და შეთანხმების საფუძველზე 5-ზე შეთანხდნენ. და საბა ამ შემთხვევაში აი ეს გულნატკენი წერს: ეს თანხის ამბავი დეტალურად იმიტომ დავწერე, რომ შეიტყოთ ფრანციცის მეფის ხარჯი ჩემზე რაზ გაისარჯა
ან როგორ დამიხვდაო. აქ ჩანს რომ როგორი ხელმომჭირნეობით ატარებდა დღეებს წინ არ იცოდა რამდენი ქონდა მას დრო. დარჩენილი და ესე რაღაცა ფასდაკლებით და გამოწვლილი თანხით ახერხებდა რომ ყოველდღიური რაღაცა ლუკმაპური ქონოდა. თუმცა შემდეგ უკვე შედის რომში და რომის შემთხვევაში ყველაზე მეტად ესეთი ფუფუნება ბრჭყალებში თუ შეიძლება დავარქვა და კეთილი დღეები რაც მან გაატარა ეს ყველაფერი უკავშირდება რომს. რომის პაპის ფოტოები გამოჩნდება ახლა იმ დროინდელი პაპის რომელიც გახლავთ კლემენტი მე-11 რომელიც იყო მისი მასპინძელი და მასპინძლობა კარგი გამოიჩინა ნამდვილად. მან დაახვედრა ეტლი შესასვლელში ქალაქის და ცაბა ასე წერს. ავიქარი იყო, ვერ ვიარეთ, ორი ეტლი დაგვიხვდა. ავიდროაო, წყლით ნუ წამოიყვანთ, ჰაერმა არაწყისნოსო უბრძანებია რომის პაპს და ასე შემოუყვანია მარადიულ ქალაქში. პატივისცემა ნამდვილად იყო და ახლა უნდა ვთქვათ, რომ გიორგი, მე მგონი, ახლა რასაც ვაჩვენებთ ჩვენს მენიუში, არც თუ ისე ასკეტური წესით ცხოვრობდნენ კარდინალები წმინდა პეტრეს ტაძარში, აღმოჩნდება თუ რა მენიუ დაახვედრა პაპის სასახლეში, ასე ვთქვათ, რეზიდენციაში უბრალოდ სადაც ის ცხოვრობდა. მთელი ქათამი გაბრტყნილი, კაკაბი გაბრტყნილი, ახალი ინდოური, ერთ მხარეს ღორის ქონი დაყრილი, შიგნით მართალი მოხარშული ხორცი. ვერც მარხვის დეტალები ამომიცანი, ჩემო მეგობრებო, და ვერც ესეთი რაღაცა ხელმომჭირნე ცხოვრება აშკარად ჩანს, რომ რომში იმ პერიოდში არის საკმაოდ ესეთი, როგორ გითხრათ, ბარაქიანი და მდიდარი ცხოვრება მიმდინარეობს. კარამდე მიაცილა. ბატონო, რომის პაპმა გამოსასვლელ კარამდე მიაცილა. კარამდე მიაცილა, კი ბატონო, მაგრამ კარდინალებმა არ მიაცეს და ასეთ რამეს ამბობს, რომ კარამდინა არც გამიგება კარდინალებმაო, არც გამიყოლეს, ვითამს ჩემს სანახავად არც კი მოსულაო, ასე წერს საბა. შემდეგ წმინდა პეტრეს ტაძარზეც ამბობს რამდენიმე სიტყვას და გამოჩნდება ფოტოები და ზუსტად იგივენაირად აღწერს, როგორიც რეალობაში დღესაც არის. უბრალოდ ეს ტერიტორია არის მინდორი იმ პერიოდში, თუმცა ეს სვეტები, რაც ირგვლივ არტყია მოედანს ვატიკანის წინ, ზუსტად ისევე აქ აღწერილი და რეალობაში ჩანს, რომ რომი მართლაც ყველა დროს იყო მარადიული ქალაქი და სხვათა შორის თვითონაც ადასტურებს საბა ასეთ რამეს. დაიჯერეთ, რომი ასეთია. 100 წელს სულ იაროს კაცმა მის საკვირველებას ვერ გაუვიდეს, ვერც დაასრულოს. მე რასაც შევძლებ, ჩემს ნახულს მართალს წერ. არ გეგონოთ ქებისთვის ნამეტნავი დავწეროთ. ახლა პატარა გამოცანება აქვს თქვენთვის, მაგრამ მე როგორც ვიცი, საეთერო დრო ჩვენი იწურება, ამიტომ მე ვფიქრობ, ახლა ჯობს რეკლამაზე გავიდეთ, ჩვენი მაყურებელი ჯობს დაგველოდოს და სულ მცირებს გამოცანით და საბას ჩანაწერების დასასრული ფრაგმენტით დაგიბრუნდებით ეთერში, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით დროებით. დაპირებული მცირე გამოცანა და დაპირებული მიმოხილვის გაგრძელება სულ ხასაბაურბელიანის შესახებ. მოდი რეჟისორს თხოვ, ჯერ არ გამოაჩინოს ჩვენი სლაიდი, იყოს უბრალოდ სულხან საბა და ალბათ თქვენ იქნებ მიპასუხოთ, რაზე საუბრობს სულხან საბა ორბელიანი. ერთი დიდი ქვა იყო. კაცის თავი პირღია, იმაში ვინც ხელს შეყოფსო მტყუნიაო. აუ, გამიჭირეცანით ეხლა რომში, რომ ძალიან მაგარია, ხო? სად იყო რომაული არ დადეგები, რომ სულხან საბა ორბელიანი ჭეშმარიტების პირს ხომ ეძახია რა ყველაფერზე, თუმცა საბა ამბობს, რომ ყველაფერ სიმართლის ღმერთს ეძახდნენო მაშინ და იმასაც წერს, რომ ერთ კაცს ცოლი მსუბუქად რო თქვა ხელიდან გაექცაო და ქმარმა უთხრა თუ მართალი ხარ მოდი აბა სიმართლის ღმერთში შეხავი პირიო. შემდეგ რა მოხდა და როგორ მოხდა ეს შეგიძლიათ საბას წიგნში გააგრძელოთ ეს ყველაფერი. საერთო ჯამში რომის მოგზაურობა საუკეთესო ფრაგმენტია მისი მოგზაურობის რთული პერიოდიდან, თუმცა ისევ რჩება რომის პაპიდან იმედგაცრუება, სხვათა შორის რომ ეუბნებოდა რომ ჩემი სისხლი რომ თხოვო ვახტანგ მეექვსისა და შენი ქვეყნის სასარგებლოდ ამაგასაც მოგცემო, თუმცა სიტყვები დარჩა სიტყვებად და იგივენაირად როგორც ლუდოვიკოსთან, როგორც შევიდა, ისევ ის გამოიტანა. შემდეგ უკვე გრძელდება გზა ქვემოთ ამიმართულებით, როგორც გითხარით, ნეაპოლი, მალტა და ასე შემდეგ. გზად არის წვალება. სათითაო წელს რამდენი მილი გაიარა, ხომ? უმძიმესი მონაკვეთი, ქარი, ზღვა და ღელვა, სიცივე, ზამთარი, ლოდინი, თავს დავსხმა, როგორც თქვით, ხომ? მისი ასე ვთქვათ, გაძარცვის ცდელობები, თითქოს მებაჟეობა დაიჩემეს ადამიანებმა და თანხა წართვეს თუ რამე ქონდა დარჩენილი და საბოლოოდ ჩამოდის ის უკვე ახლოდება საქართველოს და თურქეთის ტერიტორიაზე, მაშინდელ კონსტანტინოპოლში. გიორგი, თუ არ ვცდები, უკვე კონსტანტინოპოლში არის ჩასულიან გზაზეა, რომ იგებს ის ლუი მე-14-ის გარდაცვალებას, ხო? და ისტორიკოსი ესე წერს შემდეგ, რომ ზეც ჩაესვენა იმ პერიოდში და ჩაესვენა მზე იმისა, რომ ევროპა დაუახლოვდებოდა საქართველოს და ევროპა საქართველოზე გააკეთებდა არჩევანსო. თუმცა აი ახლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ 300 წლის თავზე საბას გულის წადილი და საბას იდეები რეალურად სწორედ ახლა გახდა.
გახდა რეალობაში ნამდვილი ნაბიჯების ტოლფასი და აი ახლა სწორედ ჩვენ თუ ფიქრობთ სულხან საბა ორბელიანზე ალბათ ზუსტად არის ის რომ 300 წლის თავზე ჩვენ შეგვიძლია ხმამაღლა ვთქვათ რომ ახლა უკვე რეალურად გადაიდგა ნაბიჯები ნიკოლოზ ბარათაშვილის სიტყვები უხდება ძალიან და გზა უვალი შენგან თელილი მერანა ჩემ მაინც დარჩება კი ნამდვილად არ შეიძლებოდა დღევანდელ გადაცემაში სულხან საბაზე 200 სიტყვით არ გვეთქვა რადგან მისი ამაგი როგორც ელჩი 300 წლის წინანდელი ახლა სულ სხვა ფასის მომცემი აღმოჩნდა ძალიან დიდი მადლობა მარიკა ვისი ამომნეთ მე და გიორგი ძალიან კარგი იყო ისტორიას გადავავლეთ თვალი კიდევ ერთხელ გავიხსენეთ თუ რამდენი საუკუნის მანძილზე ველოდებოდით აი ამ სწორედ დღევანდელ დღეს